საღამომშვიდობის მეგობრებო, როგორც ხედავთ, ისე სოფელში ვიმყოფები, ხვალ ბრუნდები თბილისში, სავარაუდოდ ხვალ ბრუნდები თბილისში, ალბათ ერთი კვირით დაახლოებით, ჯერ არაფერი არ ვიცი, მაგრამ ხვალ დიდი ალბათობით მოგეთ ბრუნდები. გუშინ გადავიღე ვიდეო, თუმცა გადავწყვიტე, რომ ცალკე ვიდეოდ დავდო, ის რისი თქმაც მინდა თქვენთვის. და ყველა ჩვენგანის ვალია, რომ ამოვიღოთ ხმა და ჩვენ უკვე წლებია ამ ხმა ამოვიღოთში ვართ, მაგრამ ხან ვიღებთ, ხან ვერ ვიღებთ, ხან აზრი არ აქვს, ხან ისია, ხან ასია, მოკლედ. მაგრამ არის რაღაცები, როცა ძალიან საჭიროა ხმის ამოღება და ძალიან მიხარია, რომ ბევრი ადამიანი არის გაერთიანებული და რაღაცნაირად ერთმანეთს მოუწოდებთ, რომ მეტმა ადამიანმა ამოიღოს ხმა, რომ მეტად მალე დაიწყოს გამოძიება. აუცილებლად დავურთავ ფოტოს, რა ისტორიაზე ვსაუბრობ, რომ მარტივი მსახვედრი იყოს, ძალიან ბევრი ადამიანია ჩართული შესაბამისად, ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის უკვე ეს ისტორია, მე პირადად ეს ისტორია არ ვიცოდი, ან ძალიან დიდი ხნის წინ მაქვს ნანახი და არც მახსოვდა და იმდენად არ მახსოვდა, რომ სავარაუდოდ არ ვიცი, ალბათ ნანახი არ მაქვს, არ აქვს მნიშვნელობა, ყოველ შემთხვევაში ახლა უნდა გავერთიანდეთ იმ დედის ტკივილთან ერთად, რომელიც არის, არ ვიცი, განუზომელი, განუსაზღვრელი და ყველა ვიდეოს მერე ალბათ უმრავლესობას ცრემლები გვერევა, იმიტომ რომ თავს ვერ ვიკავებ, როცა მის ვიდეოებს უყურებ, როგორ იბრძვის დედა მარტო. მე არ ვეხები მამა რატო არ იბრძვის, თუ ბაბუა, თუ ბებია, თუ არ მაინტერესებს ეს საერთოდ ვერ გავიგე, რატო არ ჩანს და რატო არ ითხოვენ სამართალს. თუმცა ფაქტი ისაა, რომ დედა სჭირდება ჩვენი ძალიან დიდი გვერდში დგომა, რომ მეტად ჩაერთოს გამოძიება, ვიდრე ახლა საერთოდ არ არის და მიუხედავად იმისა, რომ მრავალი წელი გავიდა იმ ისტორიის მერე, ფაქტი ისაა, რომ მისი შვილი არც ცოცხალი ჩანს, არც მკვდარი. დედა ითხოვს, რომ ამდენი ხანი თუ მისი შვილი მეწყერი ზონაში მოხვდა და იმსხვრდლა მეწყერმა, მისულიყო ტრაქტორი, სადაც იმ კონკრეტული ადგილის დამუშავება მოხდებოდა, რომ ამოიღოთ ცხედარი, ან უკვე მერე ძვლებიდან, მოკლედ ითხოვს და კაცი შვილი ამას საერთოდ ვითომ არც არაფერი მომხდარა. ძალიან დრამატულია ეს ისტორია და აი სულით ხორცამდე რომ შეგძრავს ესეთი ისტორია და ასეთი ისტორია მრავალია ხალხო, როცა სამართალს დედა ვერ პოულობს, როცა საერთოდ ოჯახი სამართალს ვერ პოულობს, ანთესავე ვერ პოულობს. სად გაქრა მისი შვილი? ყველაზე ისეთი კითხვაა ეს, აი მართლა შოკში რო ჩაგაგდებს, სად გაქრა ადამიანი, რომელიც არ იმყოფებოდა მარტო. ანუ ნახე, როცა მარტოა, კიდე რაღაცები სხვა გზით მიდის. და ადამიანი იყო ბევრ ადამიანთან ერთად და ჰოპ, ქრება. და ადამიანები, ვინც მასთან ერთად იყვნენ, აცხადებენ, რომ არავინ არაფერი არ იცის, რაც ძალიან სასაცილოა. იმდენად სასაცილოა, რომ აი უნდა დაჯდე და იხარხარო, იმიტომ რომ ამ სისულელეს ვინ დაიჯერებს, რომელი გამომძიებელი დაიჯერებს, ვინ ვის აფარებს ხელს, უბრალოდ არის გაურკვეველი. იმდენი ადამიანიდან ერთიც ვერ ასახელებს ვერაფერს. უბრალოდ ყველა დუმს და ამბობენ, რომ ამათ არაფერი არ იციან. რაც რა თქმა უნდა ძალიან საეჭოს ხდის ამ ისტორიას, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან გაუგებარია რა, ასე არ ხდება ხან ამდენ ადამიანთან ერთად წახვიდე და არავინ არაფერი არ იცოდეს და გაქრე. ასე უკვალოდ. ზოგს ისევ შეერა იმ ადამიანს, ვისაც არის საუბარი, ვინც ავარაუდოთ რაღაც ბოლოს ნახატ ასე შემდეგ, რომ ცოცხალია და მალე გამოჩნდება თუ რაღაც, რაც არის ზღაპარი და უშედეგოდ ელოდება დედა ამდენი ხანი მის გამოჩენას და ალბათ ყველა თანხმდებით, რომ ძალიან სულელური მოსაზრება გამოჩენის ამდენი წლის მერე. დედამ ვერ იპოვა სამართალი. გამოძიება მიმდინარეობდა, ვერავინ ვერაფერი ვერ დაადგინა, ვერავინ ვერაფერი ვერ გარკვია.
ადამიანები, ვინც იქ იმყოფებოდნენ, ძალიან მარტივად აგრძელებენ ცხოვრებას, უკვე არიან მშობლები, გაიზარდნენ, დაფრინავენ აქეთ-იქით ცხოვრება მათთვის ჩქებს და გადმოდის, მაგრამ ფაქტი რაც იყო, ამას არავინ არ ამბობს, ამას არავინ არ აცხადებს და მით უფრო ახლა რო უკვე დედები არიან, მამები არიან, როგორ შეუძლიათ ამ ყველაფრის არ თქმა. ნუ რაღაც ძალიან სერიოზული მოხდა, რასაც ძალიან ჩქმალავენ და გამოძიება ძალიან მშვიდად არ ეხა ვერ ნახეს ვერაფერი და ეხა კაი რა გეხოცები. ძალიან მარტივია ასე საქმის თაროზე შემოდება. მაგრამ იმ დედის ტკივილს რა ვუყოთ, რომ შვილს ვერ პოულობს, ვერც ისე, ვერც ასე, ვერც ერთ ნაწილში ვერ იპოვა დედამ სამართალი, ხალხო, ვერც ერთმა. ყველამ წარმოვიდგინოთ, ყველა ჯვარიწერია წარმოვიდგინოთ ჩვენი თავი ასეთ ვითარებაში. წარმოდგენაც არ მინდა, ალბათ ბენზინს გადავისხავ და დავიწვალ იმასთან, სასამართლოსთან თავს, რომ არ ვიცი სადაც ხდება და რაც ხდება და ვისაც იბარებდნენ და არაფერი საერთოდ არ ხდება. ვერაფერი ხელთ ჩასაჭიდი დედამ ვერ იპოვა, უბრალოდ ეძებს. და ითხოვს და სთხოვს და ემუდარება ყველას, რომ ის მაინც მითხარით სად რა როგორ, რომ ის რაღაც მაინც წამოვიღო, რომ შვილი საფლავი მქონდეს. ძალიან რთულია საუბარი, ვერ აკიხსნით როგორ მიჭირს და დარწმუნებული ვარ, რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანი ასე ვართ, ნუ ვისაც საერთოდ გული გვაქვს. დადის დედა და ხალხს თხოვს იმ ადამიანებს, რომ მითხარით, რომ რაღაც სანამ მოუკვდებიო ქალი ეძახის, რაღაც მაინც გავიგო შვილზეო, რაღაც საფლავი მქონდესო, ანუ რას ითხოვს დედა, რამეს დაუმსახურებლად ითხოვს? რას ითხოვს, რაც მისი უფლება არ არის, რამეს ისეც ითხოვს? ყველა ხარ ციხეს ჩასაყრელები. იმიტომ რომ ძალიან სერიოზულად იმალება რაღაც, რაც საგამოძიებო უწყებამ ძალიან მარტივად თაროზე შემოყარა ეს წლებია და დედა უბრალოდ ესე შიშველი ხელებით იბრძვის და არც არავინ არ უსმენს ოღონდ. და იძულებული გახდა, რომ რაც შეიძლება დიდ აუდიტორიაზე გაიტანოს ეს ისტორია, რომ ეს მაინც რამენაირად ხელჩასაჭიდი მაინც გაუჩნდეს. ხალხო დიდი ძალა აქვს, ძალიან დიდი ძალა აქვს ხალხს. და ზუსტად ამიტომ ერთმანეთს თხოვნით ძალიან ბევრი ადამიანი გავა ამ ისტორიაზე. შესაძლოა ძალიან ბევრი ისტორია გაიხსენონ, თუნდაც იმ ფაქტთან დაკავშირებით, იმ მომენტთან დაკავშირებით, იმ დღესთან დაკავშირებით. ასევე ძალიან ბევრმა გაიგო ვინ იყო იმ ფოტოზე, რომელიც გამჟღავნდა იმ დღეს გადაღებული, თუ ზოგადად იმ ისტორიაში რაც ფიგურირებს და ძალიან ბევრი ადამიანი ამაში ჩართული არ არის აუცილებელი 100,000-ობით გამომწერი მყავდეს, რომ ხმა ამოვიღო ხო ამ თემაზე. 10 კაცი რო ყავდეს, 2 რო ყავდეს, უნდა გაიტანო ეს ისტორია. უნდა უთხრა ხალხს, დახმარება სჭირდება დედას, რომელიც ძალიან დამსახურებულად ითხოვს საკუთარ შვილს, ძალიან დამსახურებულად ითხოვს და ვერავინ ვერაფერს ვერ აკეთებს და ხალხს აქვს იმის ძალა, რომ მიაწვეს ბოლომდე და ეს ისტორია ერთხელ და სამუდამ ზედაპირზე ამოვიდეს. ყველა დასაჭერები ხართ, ვინც არ იტყვით სიმართლეს, ყველა უკლებლივ ქალი კაცი, ვინც იყო იქ არ მაინტერესებს, ყველა. რატომ იჩქმალება ეს საქმე? სად გაქრა ადამიანი? საშია ფრინდა? აი ლოგიკა რაღაცა ხო უნდა იყოს. ამ დედა ამბობს, რომ მიშორებენო თავიდან, რომ მეუნებია, რომ აღარ დარეკონ ბლოკავენო. რატო რამე იცით და მალავთ? ამას ხო ძალიან მარტივი მეხვედრა უნდა ხალხო, ვინ დაიჯერებს ახლა მაგ სისულელს, რომ არავინ არაფერი არ იცის. და ყველა ძალიან მარტივად გამოვიდა დაკითხვი და ვითომ არც არაფერი მომხდარა და დაიხურა საქმე. დახურული არავინებს არ არგოს და დახურული არ არის. ერთი ტრაქტორი ვერ მიიყვანეს ხალხო, დახურული არ არის, მეტი რაღა უნდა დახურო, აი რა უნდა დახურო მეტი. ამიტომ ხალხს აქვს ძალიან დიდი ძალა. ვიდეოების გადაზიარებით, იმით, ამით მე ხო გეუბნებით ეს ისტორია. გავიგე ახლა ძალიან ადრე მაქვს ნანახი და არ მახსოვს, მაგრამ დიდი ალბათობით არ მინახავს, არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ეს ისტორია, მაგრამ დედას სჭირდება დახმარება, დედას სჭირდებით ადამიანები, ვინც აიძულებს ამ უწყებებს, რომ ამოიღონ ხმა, ვინც აიძულებს იმ ადამიანებს, რომ ამოიღონ ხმა, ვინც ვიღაცებს ფარავს, ამოიღონ ხმა,
ბოლო-ბოლო შვილები არ ყავთ ხალხო, ოჯახები არ ყავთ, დები არ ყავთ, ძმები არ ყავთ. კარგია ასე რომ გაქრეს თქვენი ოჯახის წევრი და არავინ არაფერი არ გითხრათ და უშედეგოდ წლები ეძებოთ ცაში, მიწაზე, უშედეგოდ ეძებოთ ადამიანი, გული არ გააქვთ. ალბათ გული რო გქონდეთ, ეს ისტორია არ ჩაიფარცხებოდა ასე, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი რაღაცა ლავირებს ამ ისტორიაში უცნაურად. რაც ეხლა რა თქმა უნდა ჩემი სასაუბრო არ არის და საგამოძიებო წყობა უნდა მიხედონ. თაროზე კი უნდა შემოდოთ ეს ისტორია, ხალხო, თაროზე შემოდებული იმდენი ისტორია, ვინმე მოდესმე ამაზე არ უნდა იმუშაოს, რაში იღებთ ხელფას? რაში, აი ხელფასებს რაში იღებთ? მაინტერესებს. თაროზე რო შემოდებთ, ადამიანი რომელიც გაქრა, ყველა უნდა დაიჭიროთ იქ ვინც იყო და ათქმევინოთ სად გაქრა ეს ადამიანი. ვიღაცას აუცილებლად ეცოდინება ეს ისტორია, ვიღაცას ბოლოს ნანახი მაინც ეყოლება, ვიღაცას მაინც ეცოდინება ბოლოს რა მოხდა. ის რომ სადღაც წავიდა და დაბრუნდება, რა ვიცი, ხა ამ სისულელის ვისჯერა ერთი მითხარით, რომ სადღაც არის ხა წამოწოლილი სკროლავს და ოდესმე დაბრუნდება, ხო ეს ხო რა აბსურდის თეატრია, ხო? დედა შიშველი ხელებით გთხოვთ გამოძიებას ხალხო. იძულებული გახდა რომ ხალხში გამოეტანა მიშველეთ, იძულებული გახდა. ჩვენ ადამიანებმა უნდა მივიტანოთ ძალიან დიდი იერიში ჩვენი ხმით და ვაიძულოთ ამ ისტორიის გახსნა და ამ ისტორიის ზედაპირზე ამოტანა. რაც არის თქვენი ვალი, რაშიც იხდით ხელფასებს, იღებთ უკაცრავად და ჩვენგან ძალიან ბევრი მიგაქვთ. ცოტა ჩვენგან გერიცხება ძალიან ბევრი ხელფასები, არაერთ უწყებას სხვადასხვა. ეს ისტორია თაროზე არ უნდა იყოს. უნდა გაირკვეს, სად წავიდა მოზარდი, სად გაქრა, სად გააქრეთ ხალხო, სად წავიდა. თუ ჩამოწვა იმ მომენტში მეწყერი, თქვენ წახვედით, იქ სუფრები შალეთ, ჭამეთ, სვით, არაფერი მომხდარა, არა უშოს მეწყერი თუ ჩამოწვა და ჩაიტანა ადამიანი, ძებნა არ დაიწყეთ, საწავიდა. ანუ მარშრუტკაში ადამიანი ვერ იპოვეს და ძებნა არ დაიწყეთ, საწავიდა ადამიანი. რა ლოგიკაა, ხალხო, ვინ დაგიჯერათ, რომელმა საგამოძიებო უწყებამ დაიჯერა ეს ისტორიები და ეს სისულელე, საერთოდ ვინ დაგიჯერათ? რატო ხართ გარეთ? ჩემი უდიდესი სოლიდარობა დედას და ყველა იმ ადამიანს, ვინც უშედეგოდ ეძებს სამართალს, ყველა ყოველთვის უნდა მოვიღოთ ხალხო ხმა. ადამიანების ხმას აქვს ძალიან დიდი ძალა. მე ამის მჯერა, რომ ადამიანების ხმას ძალიან ბევრი შეუძლია. ძალიან ბევრი. იარაღზე მეტად ბევრი შეგვიძლია ადამიანებს ხმით. ხო და ძალიან მიხარია, რომ ბევრი ადამიანი გაერთიანდა ამ ისტორიის ირგვლივ, იმიტომ რომ დედას ვჭირდებით. დედა არ უნდა დავტოვოთ მარტო. დედა არ უნდა დავტოვოთ სამუდამო უიმედობაში. და მჯერა, რომ ჩვენ ბევრი შეგვიძლია ადამიანებს. სულ ეს ყოვლის თქმაც მიდოდა. მადლობა.